მშვიდობის. ეხლა ვართ მარშალ გელევანის ქუჩაზე, მ კვადრატის ეზოში, კორპუსის ეზოში და აი ეს ადგილები უნდა დავაგოთ, აი ეს ჩემი აზრით ეს ზედმეტი წყლისაგან ცოტა მიწაც რაღაც ძალიან ყვითელი მეჩვენება, ნაყალო მიწაა ძალიან და ნუ წყალი დგება და აფუჭებს ბალახს რა და ჩვენ ამ ადგილებში, აი ეს გაფუჭებულ ადგილებში უნდა დავუგოთ ბალახი რა. აი შეხედეთ, აი ამ ადგილებში, აი იქითაც განახებთ კიდევ. ეს არის დათესილი ბალახი და ჩვენი რულონული ბალახი ფერზე ჯდება ამასთან. ნუ შეიძლება ოდნავ მუქი იყოს, მაგრამ მერე უკვე ერთნაირ ფერზე დაჯდება. აი ეს არის. უყურეთ. აი ეს ადგილები რა ბევრგან და ზედმეტ გადავიღებ და სწორზე დავდებ.